კოლექტივი, რომელიც ამჟამინდელ სახელს 100% ამართლებს. New Tone, ანუ ახალი ჟღერადობა. ასე ეწოდება ჯგუფს, რომლის წევრებსაც სამამულო შოუბიზის ასპარესზე უკვე დიდი ხანია სათითაოდ ვიცნობთ. თუმცა ახალი სახელით ეს უკანასკნელები 2012-ში შეიკრიბნენ. Newton's Mancho Gurgenidze გურირებს. განათლებით მუსიკოსი ქალბატონი ჯგუფის მფარველ ანგელოზადაც შეიძლება ჩავთვალოთ. Ნიუტონი რომ ეს არის ახალი ჟღერადობა ქართულ მუსიკალურ სივრცეში. მსმენელი ალბათ მალე დარწმუნდება ამაში, მაშინ როდესაც ისინი სოლო კონცერტს მოამზადებენ. თუმცა ამ შემადგენლობით და ამ სახელით მათი პირველი გამოსვლა სცენაზე, მათი ნაცვლობა, ასე ვთქვათ, არა მარტო მათი, ჩვენი დრამერის, აკუსტიკური დრამის ნაცვლობაც დღეს შედგება სცენაზე. ალბომი როცა შედგება სრულად, აუცილებლად შემდეგ გამოუშვებთ რა საკვირველია და იმ პერიოდისთვის ახლა მე არ ვამბობ, ეს მოხდება ხვალ, სადღაც 5-6 თვის განმავლობაში ალბათ უნდა ველოდეთ, რომ კლუბი ხმამაღლა დაიძახებს. ჯგუფი 5 წევრისგან შედგება, მათ შორის ერთ-ერთი ვოკალისტი ტომა ნებიტია. მას მერე რაც კოლექტივს გავასაუბრეთ, ამ უკანასკნელში პატარა ცვლილებები მომხდარა. ჯგუფის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე განცხადება ახალი ვოკალისტის ძიების თაობაზე გამოჩნდა. როგორც წევრები უწყებიან, ტომას სერიოზული პროფესიული შემოთავაზება აქვს, ასე რომ ნიუტონი ახალი მომღერლის ძიებაშია. მე ძალიან ახლოს ვიცნობ ყველა მათგანს, იმიტომ რომ არის ნათესაური კავშირიც, არის მეგობრული, აქედან გამომდინარე თავიდანვე იცოდნენ ჩემი შესაძლებლობა, თავიდანვე იცოდი ამათი შესაძლებლობა და იყო ბევრი რაღაცა ცვლილებები მაცხოვრებაში, ბევრი წარმატებები და ბოლოს მოვიდნენ ჩემამდე და მეც უარი არ ვიცხავს და სიამოვნებით დავთანხმდი ამ ყველაფერს. Music Box-ის მაყურებელმა ნიუტონი ჯერ კიდევ მაშინ გაიცნო, როდესაც ჯგუფი ჩვენი დაბადების დღის აღსანიშნავს საღამოზე გამოვიდა. უნიკალური ჟღერადობით და ბევრი მუსიკალური მიმდინარეობის მიქსით კოლექტივმა ჩვენი ყურადღება ჯერ კიდევ მაშინ მიიპყრო. გაცვლილი არ არის რა მუსიკა, როგორც ითხოვს და როგორც მოდის, ბუნებრივად ისე ვაკეთებთ. ანუ არაფერზე არ არის. ანუ კონკრეტული სიმღერა როგორც მოითხოვს, ესე გავაკეთებ. უბრალოდ ერთადერთი გათვლა რაც არის კომერციულ მომენტსაც, ანუ ისე რომ გაყიდვადი იყოს. შემოქმედებითი და კომერციული ელემენტი ერთად კაი ისეთი კარგი შერწყმით იქნება, რომ ანუ მსმენელისთვის მისაწვდომი და თქვათ ეგეთი მომენტიც არ იქნება, რომ აი ჩვენ კაი მუსიკოსები ვართ, არ გვაინტერესებს მოგეწონება თუ არა, ეგ მომენტი არ არის. ჯგუფის რეპერტუარში ჯერჯერობით უცხოური ჰიტების რიმეიქები ჭარბობს. თუმცა ნიუტონის უნიკალობა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს უკანასკნელი ყველა სიმღერას თავისებური ინტერპრეტაციით ასრულებს. უამრავ მიმდინარეობას შორის დაბსტეპსაც კი შეხვდებით. ასე რომ პლაგიატში ცილს კოლექტივს ვერავინ დასწამებს. ახალი წევრით დავიწყოთ, რომელიც ახლახან შემოემატა თქვენ შემადგენლობას, გაგვაცანი, მოდი. ზურა ასტამაძე, ყველაზე მუსიკოსი გიტარისტი. ერთი თვისი, ესე რაღაც შევხვდით, აუ მუსიკალურად გავცვალეთ აზრები და ორივე მხარეს ესე ვთქვა, ორივე მხარეს მაყოფილია. მაყოფილია. შედგა. ეს არის პრინციპში მსოფლიო დონის ჰიტებია, რომელმაც უკვე დაიმკვიდრა ადგილი, მაგრამ ჩვენებური ხედვით რა, რაღაც დეტალები გვაქვს ჩვენი. ნიუტონის სახელით ჯგუფის პირველი სასცენო გამოსვლა კლუბ Q-ში შედგა. სწორედ აქ შეგიძლიათ კოლექტივის ცოცხლად მოსმენა ყოველ ხუთშაბათ საღამოს. თუმცა შეგახსენებთ იმასაც, რომ ჯგუფი ახალი ვოკალისტის ძიებაშია. ასე რომ ეჭვიც არ შეგეპაროთ, მათ მოსასმენად მისულებს კიდევ უფრო განსხვავებული ჟღერადობა და გხვდებათ.